გამარჯობა ყველას. იმედი მაქვსum ყველახართ კარგად, ჯანმრთელად. ამ ვიდეოში კითხეს მე მივისაუბრო იმ ციგნებზე, რომელთან წაკითხვა თქვენ დაგეხმარებათ ინგლისური ენის გამოჯობესებაში. მაგრამ იქამდე სანამ უშუალო ციგნებზე გადავიდოდე, მინდა გთხოვოთ ამ არხის გამოწერა, თუ ჯერ არ აქვთ გამოწერილი, ანუ ვიდეოს ქვეშ რომ აი ასეთი ნიშანია, subscribe, მასე დააწკაბუნეთ და ასევე თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ ასევე ეს ვიდეო დამილაიკოთ და კიდევ გამომყვეთ Instagram-ზე და ასევე უკვე შეგიძლიათ რომ უყუროთ ჩემს პატარა ვიდეოებს უკვე TikTok-სეც. და თუ თქვენ უკვე ხართ სტაჟიანი მაყურებელი ჩემი არხის, ანუ თუ უკვე დიდი ხანია უყურებთ ჩემს ვიდეოებს ამ არხზე, მაშინ შეგახსენებთ, რომ შეიძლება უკვე იცით კიდეც, მაგრამ მაინც ვინც არ იცის, მათთვის ვიტყვი, რომ მე უკვე რამოდენიმე თვეა, რაც გამოვუშვი, ასე ვთქვათ, გამოვუშვი ინგლისური ენის სასწავლო ორთვიანი და სამთვიანი კურსები. სამთვიანი კურსი მოიცავს წინასწარ გადაღებულ ვიდეო მასალას, ვიდეო გაკვეთილებს და ასევე ჯგუფურ გაკვეთილებს ჩემთან ერთად, ხოლო ორთვიანი კურსი უკვე დაწნობილია მთლიანად წინასწარ გამზადებულ ვიდეო მასალაზე, რომელთა შეძენის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ისწავლოთ ინგლისური ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას. მოკლედ, თუ უფრო მეტი დაგაინტერესებთ ამ სასწავლო კურსების შესახებ, თქვენ შეგიძლიათ რომ გადახვიდეთ ვიდეოს ქვეშ, ამ ვიდეოს ქვეშ დადებულ ლინკებზე და გაიცნოთ მათ შესახებ დაწვრილებით ინფორმაციას. ახლა კი მოდით გადავიდეთ ჩვენ ვიდეოს მთავარ თემაზე, ანუ იმ ციგნებზე, რომელთა წაკითხვაც თქვენ დაგეხმარებათ ინგლისური ენის გამოჯობესებაში. და პირველი ციგნი, რომელიც მე მინდა რომ თქვენ გირჩიოთ, ეს არის ალქიმიკოსი. ჩემი და არა მარტო ჩემი, ძალიან ბევრი ადამიანის ერთ-ერთი საყვარელი და გამორჩეული ციგნი, ბრაზილიელი მწერლის პაულო კოელიოს ავტორობით შექმნილი ციგნი, დაწერილი უბრალოდ ციგნი, ნოველა, რომელიც წასაკითხად არის მარტივი. გირჩევთ რომ წაიკითხოთ, უგსუმთ რომ გაიმჯობესოთ თქვენი ინგლისური ენის ცოდნის დონე. ალქიმიკოსი არის ასევე ჩემი პირველი ციგნი, რომელიც მე წავიკითხე ინგლისურად და მანამდე მე ალქიმიკოსს წაკითხული მქონა ქართულად. შესაბამისად, შინაარსი უკვე ვიცოდი და საერთოდ არ გამჭირვებია. ზოგადად ჩემი რჩევა იქნება, რომ როდესაც დაიწყებ ციგნების კითხვას ინგლისურ ენაზე, თავიდან რამოდენიმე იმ ციგნს წაიკითხოთ ჯერ ისეთი, რომელიც თქვენ ქართულად უკვე წაკითხული გაქვთ და ასე თუ ისე შინაარსი იცით და გახსოვთ. ზუსტად ასე მოვიქეცი მე, როდესაც წავიკითხე ალქიმიკოსი ჯერ ქართულად, ხოლო შემდეგ უკვე ინგლისურად. მოცულობით არის პატარა ციგნი ალქიმიკოსი, ადვილად წასაკითხი და ასევე რაც თავია საინტერესო, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის და ბევრი ადამიანისთვის საინტერესო და ზოგადად ჩემი აზრით პაულო კოელიოს ციგნები ინგლისურ ენაზე მარტივი ენით არის დაწერილი და მარტივად იკითხება. რა თქმა უნდა, მისი ორიგინალი არ არის ინგლისურ ენაზე დაწერილი, რადგანაც ბრაზილიელმა მწერალმა ის დაწერა პორტუგალიურად. პაულო კოელიო, თუმცა მისი თარგმანი, ზოგადად კოელიოს თარგმანები ინგლისურ ენაზე რაღაცნაირად მარტივად იკითხება. ასე რომ თუ კოელიო გიყვართ, მე გირჩევთ რომ ციგნების კითხვა ინგლისურად დაიწყოთ ალქიმიკოსეთ და შემდეგ უკვე შესაბამისად თუ მოგეწონებათ მისი სხვა ციგნებიც წაიკითხოთ. და თვითონ ციგნი კი მოგვითხრობს ახალგაზრდა პატარა წემსი ბიჭის ამბავს, რომელიც ბედნიერების ძიებაში მიემართება ეგვიპტისკენ და გზად შეხვდება ალქიმიკოსი და შემდეგ უკვე იქ საინტერესო ამბები ვითარდება. ყველაფერს ხომ არ ვიტყვი. მოკლედ, ეს არის ძალიან საინტერესო წიგნი და რაც თავი ადვილად და კარგად წასაკითხი ინგლისურ ენაზე. მეორე წიგნი, რომელსაც მე გირჩევთ, ეს უკვე არის ჰარი პოტერი, რომელიც ყველა მიცის და წარდგენა არ ჭირდება ვისეა და რა არის საერთოდ. ამიტომაც ჩემი რჩევა იქნება რომ წაიკითხოთ ჰარი პოტერი, იმიტომ რომ წასაკითხად არის ძალიან მარტივი, მარტივი დიალოგებით, მარტივი ინგლისურით. მისი ორიგინალი, რა თქმა უნდა, ინგლისურ ენაზეა შექმნილი, J.K. Rowling-მა ინგლისურად დაწერა და ამას გარდა ჰარი პოტერის იმდენი ნაწილი არსებობს, რომ თუ პირველი და მეორე ნაწილი მოგეწონათ, შეგიძლიათ სული კითხოთ მთელი წელი იმდენი ნი არის უკვე მისი დაწერილი. ამასთან თუ თქვათ პირველად იწყებთ ინგლისურ ენაზე წაკითხვას, შეგიძლიათ რომ ჰარი პოტერის ფილმს უყუროთ ჯერ და მერე წაიკითხოთ მაგალითად წიგნი. უბრალოდ ეს იმაში დაგეხმარებათ, რომ თქვენ როდესაც წიგნის კითხვას დაიწყებთ, აზრზე იქნებით უკვე იმისა, თუ რა ხდება თვითონ წიგნში და როგორ ვითარდება სიუჟეტი. ზოგადად თუ თქვენ ახლა იწყებთ ინგლისურ ენაზე წიგნების წაკითხვას, მე გირჩევთ რომ ჯერ მაგალითად თუ არის ამის შესაძლებლობა უყუროთ ფილმს და შემდეგ უკვე წაიკითხოთ წიგნი.
წიგნი, რომლის მიხედვითაც არის ეს ფილმი გადაღებული, რადგანაც ეს უბრალოდ წიგნის გაგებას და შინაარსის აღქმას გაგიადვილებთ. რა თქმა უნდა, ზოგს პირიქით არ უყვარს ფილმების ყურება ჯერ და მერე წიგნის საკითხვა და როდესაც წიგნს კითხულობენ, მერე უკვე ფილმებს აღარ უყურებენ ხოლმე, იმიტომ რომ ხანდახან ესენი ერთმანეთს არ ემთხვევა და არ ეთანხმება. მაგრამ ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში არის ინგლისური ენის სწავლა და არა იმის გასჭა თუ რომელი უკეთესია. ამიტომაც გირჩევთ, რომ თუ ჯერ არ გაქვთ ჰარი პოტერი წაკითხული, შეგიძლიათ რომ ფილმს უყუროთ, თუმცა რა თქმა უნდა საუდებლო არ არის და შემდეგ უკვე წაკითხოთ ჰარი პოტერი, თუ პირველი ნაწილი მოგეწონათ, ჩართვალეთ რომ მთელი წლის საკითხავი უკვე გექნებათ. მესამე წიგნი, რომელსაც მე გირჩევთ, ეს უკვე არის ფრანგი მწერლის სენტ ეგზუპერის დაწერილი პატარა პრინცი, რომელიც დაწერილი არის ორიგინალში, რა თქმა უნდა, ფრანგულად. მე თვითონ ეს წიგნი ჯერ მაქვს წაკითხული ქართულად, მერე წავიკითხე ფრანგულად და მერე უკვე წავიკითხე ინგლისურად. პატარა პრინცი არის ძალიან საყვარელი პატარა ადვილად წასაკითხი წიგნი, რომელშიც ავტორი გვიყვება ამბებს სიყვარულზე, მეგობრობაზე, სასოწარკვეთაზე, მარტოობაზე. პატარა პრინცის პირით, ასე ვთქვათ, დედამიწაზე ჩამოვარდნილი პატარა პრინცის საშუალებით და ეს წიგნიც არის პატარა მოცულობის, როგორც უკვე ვთქვი, ადვილად წასაკითხი, ამასთან საინტერესო და საფიქრებელი. ასე რომ მე გირჩევდით, რომ წაგეკითხათ ეს წიგნიც. მეოთხე წიგნი, რომელსაც მე გირჩევთ, უკვე ეს არის დიდებული გეტსბი, ამერიკელი მწერლის სკოტ ფიჯერალდის სკოტ ფიჯერალდის მიერ დაწერილი, რომელიც რა თქმა უნდა ინგლისურ ენაზეა დაწერილი, თუმცა იმის მიუხედავად, რომ მისი ორიგინალი ინგლისურ ენაზეა შექმნილი, წასაკითხად არის უმარტივესი. მე თვითონ როდესაც ეს წიგნი წავიკითხე, შემიძლია ვთქვა, რომ ინგლისური ენა კარგად არ ვიცოდი, მაგრამ ასეთვე ისე ყველაფერი გავიგე. ძალიან მარტივად და რაღაცნაირად ადვილად წასაკითხი წიგნია, თანაც მოცულობითაც არის პატარა, არის საინტერესო, არის რომანი, ასე რომ ვისაც რომანები გიყვართ, ეს წიგნიც მოგეწონებათ. და ამ წიგნის მიხედვითაც არის გადაღებული ფილმი, სხვადასხვაურის, ასე რომ შეგიძლიათ ჯერ ფილმი ნახოთ და მერე წაიკითხოთ წიგნი, ან პირიქით ჯერ წიგნი წაიკითხოთ და მერე ნახოთ ფილმი. მე ფილმიც მაქვს ნანახი და წიგნიც მომეწონათ ფილმიც, სიმართლე რომ გითხრათ. ასე რომ ამ წიგნის კითხვასაც გირჩევთ, პატარა არის მოცულობით, საინტერესო და რაც მთავარია, ადვილად გასაგები. ეს წიგნი მე ჩემ მოსწავლეებთან ერთადაც კი წამიკითხე, იმდენად მარტივად გასაგები არის და ადვილად წასაკითხი. და ბოლოს მე მინდა გირჩიოთ, წაიკითხოთ ანა ფრანკის დღიურები, თუ გნებავთ რომ თქვენ ინგლისური ენის ცოდნის დონე აიმაღლოთ. ანა ფრანკის დღიურებს მე მგონი წარდგენა არ ჭირდება, ყველამ ვიცით ვინ იყო ანა ფრანკი და როდის დაწერა ეს თავისი ამბები, რომელიც შემდეგ უკვე მამამისმა გამოსცა წიგნად. უბრალოდ ანა ფრანკის დღიურები არის მარტივი წასაკითხი, ადვილად იკითხება, მით უმეტეს რომ ბავშვი წერს ამას და მით უმეტეს რომ მის შესახებ ყველამ ვიცით ასე თუ ისე და შესაბამისად არ იქნება ჩვენთვის უცხო მისი ამბების წაკითხვა ინგლისურ ენაზე. ასე რომ ჩემო მეგობრებო, თუ გსურთ რომ გაიმჯობესოთ თქვენ ინგლისური ენის ცოდნის დონე, სიტყვათა მარაგი, კითხვის უნარები, მაშინ მე გირჩევდით რომ წაგეკითხათ ეს ხუთი წიგნი, რომელიც მე ამ ვიდეო შევახსენე. თქვენ კი ჩემო მაყურებლებო, ვინც უკვე იცით ინგლისური კარგად და ვინც უკვე კითხულობთ ინგლისურ ენაზე წიგნებს კარგად, გთხოვთ რომ დაგვიკომენტაროთ ის წიგნები, რომლებიც თქვენ წაიკითხეთ ინგლისურ ენაზე და თქვენთვის იყო მარტივი, ადვილად გასაგები, ან რომლებსაც თქვენ თვლით რომ სხვებმაც უნდა წაიკითხონ. მოკლედ გთხოვთ რომ კომენტარებში დამიწეროთ ის წიგნები, რომელიც თქვენი აზრით სხვებმაც უნდა წაიკითხონ და რომლებიც თქვენი აზრით სხვებს დაეხმარება ინგლისური ენის სწავლაში. მე კიდე სამი თაგი მშვიდობებით, გთხოვთ რომ ვიდეო დალაიკოთ თუ მოგეწონათ. ჩვენ შევხვდებით სხვა ვიდეოებში, სხვა დროს. ნახვამდის და ყველა საბა წარმატებები და ჯანმრთელობა ყველას რაც თავარია. კარგად.